არიცით რატო დააკავეთ? არ არაფერი არ ვიცი, ხე ჩამოვიდი, არ ვიყავი და ხე ჩამოვიდი. ესე იგი არც მიზეზი არიცით, არც მიზეზი, არაფერი არ ვიცი, სწუთია მოვიცი და მოხდა არაფერი არ ვიცი. როგორ დაახასიათებთ? კარგად, ძალიან კარგად. ნარკოტიკების მოხმარებაზე ყოფილიობის მეშენში არასოდეს. მეზობლობაში ძალიან კარგი პირი. როგორც გამგებელი? ძალიან კარგი ბიჭია რა. და თუ როდის მეყოფილა შემჩნეულ ნარკოტიკების მოხმარებაში? აი, არ გამიგია დედა, მე ასეთი რაღაცა ნამდვილად არ გამიგია. ცხრამუხის გამგებლის დაკავებასთან დაკავშირებით რა ინფორმაცია გაქვთ? შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეზიდენტს აქვს ინფორმაცია.